მთავრობა ჩვენთან ხელშეკრულებას შეწყვეტს, მოგვიწევს იურიდიულ დავას შესვლა. ამის შესახებ განცხადება რამდენიმე წუთის წინ ანაკვეის კონსორციუმის გენერალურმა დირექტორმა ლევან ახვლედიანმა გააკეთა. სალომე მეცხვარიშვილი გვერდება პირდაპირ ეთერში. სალომე, საღამომშვიდობის. ფაქტია, დღეს კონსორციუმი არანაირი დოკუმენტაციის წარდგენას არ აპირებს. ამ პირობებში და იმ განცხადებების ფონზე, რომელიც დღეს მოისმინეთ, როგორ წარმოუდგენია ანაკვეის კონსორციუმს ან მთავრობას ან შენ ამ პროექტის გაგრძელება, ანუ როცა ჩვენ ვსვამთ კითხვას, რა ბედიელის ამ პროექტს, ვის რა პასუხი აქვს? ბექა, რაბედიელის ანაკლის პროექტს, ეს არის მთავარი კითხვა, რომელიც დღეს დღის წესრიგში განსაკუთრებულად მწვავე დგას, თუმცა დამეთანხმებით ბოლო თვეებია ანაკლის პორტს მითქმა-მოთქმა არ აკლდა. მთავრობა იშვერს ხელს ანაკლის კონსორციუმისგან, ანაკლის კონსორციუმი კი ამბობს, რომ ბურთი ახლა მთავრობის მოედანზეა. ფაქტია, რომ ანაკლის განვითარების კონსორციუმი დღეს საქართველოს მთავრობისთვის არანაირი დოკუმენტაციის გაგზავნას აღარ აპირებს, არადასწორედ დღეს, 15 ოქტომბერს სრულდება ვადა. როცა ანაკლის პორტის განმახორცელებელმა კომპანიამ უნდა წარადგინოს დოკუმენტაცია, რომლითაც დაადასტურებს, რომ პორტის პირველი ფაზისთვის ფინანსები სრულად მობილიზებული აქვს. დღეს ინფრასტრუქტურის მინისტრმა მაიაც ქიტიშვილმა მკაფიოდ თქვა, რომ თუ დოკუმენტაცია წარდგენილი არ იქნება, მათ აქვთ უფლება კონსორციუმთან 2016 წელს დადებული ხელშეკრულება გაწყვიტონ. რამდენადაც დოკუმენტაციის არ წარდგენა ვალდებულებების დარღვევაში ჩაეთვლებათ. ანაკლის კონსორციუმში კი ამბობენ, რომ მათ გასულ კვირას წარადგინეს ალტერნატიული წინადადება, რომელიც პორტის პროექტის წინ წაწევისთვის შესაბამის ნაბიჯებს ითვალისწინებდა. ლევან ახვლედიანი განმარტავს, რომ ეს დოკუმენტი ასე ვთქვათ ფარავს იმ ვალდებულებებსაც, რისი შესრულებაც მათ დღეს უწევდათ. მისივე განმარტებით, ამ წერილის მიწერით ისინი იყენებენ ხელშეკრულებით გათვალისწინებულ კონკრეტულ მექანიზმს და დედლაინები აქ აღარაფერ შუაშია. არანაირი დოკუმენტაციის ჩაბარებას დღეს აღარ ვაპირებ. ცხედვა, თუ როგორ უნდა წავიდეს პროექტი წინ, წარუდგინეთ თავრობას, ჩვენ არაფრის სხვა წარდგენას არ ვაპირებთ. კიდევ ერთხელ, იმიტომ რომ არის კონკრეტული ქმედებები, მე ამაზე ვისაუბრე, რომ გადასადგმელი თავრობის მხრიდან ელემენტარული მხარდაჭერასთან დაკავშირებით იმ ინვესტორების, რომლებიც მობილიზებულები არიან ინვესტიციის განსახორციელებლად და ეს მინიმალური ნაბიჯები თუ გადადგმული არ იქნება თავრობის მიერ, კიდევ ერთხელ ხაზს გაუსმევს, თუ რა დამოკიდებულება აქვს თავრობას ამ პროექტთან მიმართებაში. დამატებითი განმარტებები ამასთან დაკავშირებით, თუ რატომ არაპირებს ანაკლის განვითარების კონსორციუმის წარდგენას დღეს ინფრასტრუქტურის სამინისტროში გარკვეული დოკუმენტაციის არ გაკეთებულა, თუმცა სინამდვილეში რა წერია ამ წერილში, რომელიც კონსორციუმმა საქართველოს მთავრობას წარუდგინა, უცნობია. ინფრასტრუქტურის სამინისტრო ამბობს, რომ ისინი მზად არიან გასაჯაროდ ეს დოკუმენტი, თუმცა ამაზე უარს თავად კონსორციუმი აცხადებს. საქმის კურსის ინფორმაციით, ამ წერილით კონსორციუმი ითხოვს ვალდებულებ ების გადავადებას, რამდენადაც მამუკა ხაზარაძის გარშემო განვითარებულმა მოვლენებმა ინვესტორების მოზიდვა შეუშალა ხელი და ეს მდგომარეობა ფორს მაჟორად უნდა ჩაითვალოს. ანაკლის განვითარების კონსორციუმში აცხადებენ, რომ მთავრობამ გარკვეულწილად საბოტაჟი მოაწყო და მათი ინვესტორები დააფრთხო, ხოლო თუ ხვალ ხელშეკრულება ის გაწყვეტას გადაწყვეტენ, პროექტში მონაწილეობას არცერთი საერთაშორისო ინვესტორი აღარ მიიღებს. ის დროს ითქვა, რომ აი ხვალე თუ ჩვენ ასე ვთქვათ არ წარვადგენთ კონკრეტულ დოკუმენტებს, რომ მთავრობას აქვს ასე ვთქვათ უფლება, რომ შეწყვიტოს ხელშეკრულება. მე კიდე მინდა სრული პასუხისმგებლობით ვთქვა, რომ ამ ასე ვთქვათ ამ გზას თუ დაადგება მთავრობა, არც ერთი და ამას კიდევ ერთხელ თუ გათვითცნობიერებული ადამიანი გეუბნებით, რომელმაც 4 წელიწადი გავატარე ამ პროექტის ასე ვთქვათ მართვაში, არც ერთი მაღალი რეპუტაციის მქონე ინვესტორი თუ საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტი ამ პროექტს აღარ გაეკარება და ეს პროექტი ძალიან დიდი ხნით გაჩერდება. დღევანდელ პრესკონფერენციას, რომელიც ანაკლის განვითარების კონსორციუმმა მოაწყო, ესწრებოდნენ სამეთვალყურეო საბჭოს ახალი წევრებიც. ტედ ჯონასი დღეს საკმაოდ მწვავე იყო და არ მორიდებია საუბარს იმასთან დაკავშირებით, რომ მთავრობამ ინვესტორების მიმართ ძალიან ნეგატიური და არასტუმართ მასპინძლური დამოკიდებულება გამოიჩინა, რომელიც ტედ ჯონასის შეფასებით საქართველოში მისი 25 წლიანი მოღვაწეობის პერიოდში არ უნახავს. მოკლედ, ამ დროისთვის კითხვა, რა ელის ანაკლის პორტს ისევ ღიარ რჩება? ხვალ უფრო მეტი დეტალი გვეცოდინება ამაზე მას შემდეგ, რაც მთავრობა მიიღებს გადაწყვეტილებას. გაგრძელოს დიალოგი კონსორციუმთან თუ დაიწყოს ხელშეკრულების გაწყვეტის პროცედურები. სხვათა შორის, ეს დიდი ალბათობით მთავრობას არ გაუჭირდება, რადგანაც რამდენიმე თვის წინ იურიდიულ კომპანია White & Case-ის დაიქირავა, რომელსაც სხვა საკითხებთან ერთად უნდა მოემზადებინა ანალიზი, რა შედეგები მოყვებოდა ანაკლის განვითარების კონსორციუმთან საინვესტიციო ხელშეკრულების შეწყვეტას.
Madlova Salomes, Moklet, Debit Hollandil Dress, Congratulations, Gadats, Wetilabastan, Dakoshirepita, Driswam, Temeb Zagada, Winaslo.